ეს ქალბატონო, ეს მიპერები, სად მიპარები, სად მიდიხარ, სად მიდიხარ, ეს და ფრანცული გამაშმათკილი გამიჯეიები, სად მიდიხარ? მეგობრებთან მივდივარ. ე მეგობრებთან მიდიხარ, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი დადექი აქ დროს იქ. სად მიდიხარ? მეგობრები ჩვენ მეგობრებთან შენ არ დადი. ლიკა და ანა. ლიკა და ანა არ ვიცი მე. ლიკა და ანა არ ვიცი მე შენ ესე დაფრანჭული არ დადიხარ ხოლმე გოგოებთან და ეს პომადა რო გისვია რა არის კიდე რა არის ისა? რა არის ისა? მე უბრალოდ წავისვი. ვისთან მიდიხარ? ჩემ მეგობრებთან. ვისთან მიდიხარ მეთქი? მოდი აქ, მოდი აქ. შენ ხო იცი ახლა მე ვარ ომის ვეტერანი, მე შპიონები ვერ მაპარებდნენ რუსეთის ვერაფერს. შენ გამომაპარებ ეხლა მე პატარა მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ. სახლში რომელზე მოხვალ? გვიან, შეიძლება ლიკასთან რო დავრჩე? ეხლა იცოდე იარაღი არ მომახებინო, ხო იცი, ჩემ მარლა სულ იარაღით დადის, იცოდე დაგბრიდავ აქვე. 11-ზე გვიან არ მოხვიდე სახლში, იცოდე. 11-ზე გვიან არ მოხვიდე. აა გოგოები არ შეიძლება რომ წავიდე. ამ მეთქი, იცოდე, ისე არ გაკეთე, ისე არ გაკეთე, რომ საერთოდ აღარ გახვიდე ცხოვრებაში აღარ. შენ არ დადიოდი ხოლმე შენს საერთოდ აღარ გახვიდე, არ მაინტერესებს ეხლა მე სხვა ვარ, მე ეხლა სხვა დრო იყო მაშინ, მე სხვა დრო იყო. ეხლა შენ სხვა დრო არის, 18-ის რო იყავი არ დადიოდი ხოლმე ძმაკაცებთან ერთად. კეთი ბევრს მეტლიკინები ეხლა შენ. აუ კაი. ეხლა მომისმინე, ეხლა 11-ზე გვიან არ მოხვიდე, იცოდე სახლში. 11-ზე გვიან არ მოხვიდე, იცოდე სახლში, რომ გადმოვიღებ, მოგაგენებ სადაც ახარ. და ვისთან ეს ერთად მიდიხარ. იცოდე ციხეში წავალ. ლიკასთან ნომერს მოგცემ. არ მაინტერესებს. ნომერს მოგცემ. არ მინდა მე ეხლა ლიკა შმიკა მე არ მაინტერესებს. მე ვიცი ხა შენი დაქირავებული ისენი მეტყვიან რომ ვიტო მეკარი და მერე ვიტო არაფერს ვერ მომატყუებ იცოდე. მეთქი, ვსო, 11-ზე გვიან არ.